იმერეთში მდებარე თხილის ექსპორტიორი კომპანიის ვანინაცის დამფუძნებელი აღნიშნავს, რომ მიმდინარე წელს საერთაშორისო ბაზრებზე თხილზე მოთხოვნა შემცირებულია. ფერმერის თქმითვე შემცირებული მოთხოვნა თხილის სარეალიზაციო ფასეც უარყოფითად აისახა. მთავარი პრობლემა კი პროდუქტის ხარისხია, რომელიც გასულ წელთან შედარებით გაუარესებულია. ვანინაცის დამფუძნებელი აღნიშნავს, რომ ჯერჯერობით უცნობია, რომელ ბაზრებზე გაყიდი ამ პროდუქტს, თუმცა მოლაპარაკება აქვს მათ შორის დანიასთან. ვანინაცი ერთ-ერთი უმსხვილესი ექსპორტიორია კომპანიამ 2021 წელს საერთაშორისო ბაზრებზე დაახლოებით 900 ტონა თხილის გული გაიტანა. Საქართველოში ფერმერი აღარ დარჩა, რომელსაც ჟოლოს ბაღი აქვს. ამის შესახებ საქმიანდილაში ფერმერმა თეა ქუთათელაძემ განაცხადა. მისივე თქმით, ამის მიზეზი სახელმწიფოს მხრიდან პროგრამა დანერგე მომავალის არასწორი საპროდუქტო პირობები იყო. Კერძოდ, ფერმერის განმარტებით პრობლემაა პროდუქტის მოსაყვანად არასწორად შერჩეული რეგიონი, ძველი სანერგე ჯიშები, წყლის პრობლემები, რამაც ნერგები გააფუჭა. თეა ქუთათელაძე იმასაც აღნიშნავს, რომ სახელმწიფოს მხრიდან საუბარი იყო, რომ პარალელურ რეჟიმში სახელმწიფო დააფინანსებდა წარმოებას, შეიქმნებოდა შემნახველი მაცივრები ჩამბარებელი პუნქტები, თუმცა ეს მხოლოდ დაპირებები აღმოჩნდა. Mineraluri წყლისა და ლიმონადის ადგილობრივი მწარმოებელი კომპანია Waterland-ი უნარჩენო წარმოებაზე გადასვლას გეგმავს. Ამ გეგმის განსახორციელებლად კი კომპანია აპირებს წლის ბოლომდე წარმოება საჭირო დანადგარები დახჭუროს და მზის ბატარეები დაამონტაჟოს, რისთვისაც ჯამში $185,000 ინვესტიციას განახორციელებს. Როგორც BMG-ის კომპანიის პროდუქტის განვითარებისა და ინოვაციების დირექტორმა განუცხადა, ახალი ტექნოლოგიების საშუალებით საათში 12,000 მინის ბოთლის წარმოება შეძლებენ. შედეგად კი კომპანია 2 მილიონ ბოთლ პროდუქციას ექსპორტზე გაიტანს. Waterland-ი დღეისთვის 35 დასახელების ნატურალურ მინერალურ წყალს, გაზირებულ წყალსა და ქართულ ლიმონადს აწარმოებს. Ბავშვთა ტანსაცმლის მწარმოებელი კომპანიას ფილოუს სამოსი საბავშვო მოდის უდიდეს პლატფორმაზე ბამბინი ფეშენზე განთავსდა. Როგორც კომპანიის დამფუძნებელი სოფო ჩხაიძე BMG-თან ამბობს, პლატფორმაზე შლემები, ჰუდები და ჟაკეტებია განთავსებული. მისივე თქმით, პლატფორმის საშუალებით ფილოუმ უკვე შეკვეთებით მიიღო. ფილოუ, რომელიც ბაზარზე 2016 წლიდან ოპერირებს, Amazon-ზე ბრენდის პერსონალურ მაღაზიასაც ფლობს. Სანელებლების მწარმოებელი ქართული კომპანია Vaime Spices აზერბაიჯანის ბაზარზე შევიდა. Როგორც BMG-ის კომპანიის დამფუძნებელმა განუცხადა, აზერბაიჯანში ჯერჯერობით 450 კილოგრამის სუნელი გაიგზავნა. მისივე თქმით, ამ დროისთვის Vaime Spices სანელებლები აზერბაიჯანის ერთ-ერთ სავაჭრო ქსელის 6 ფილიალში იყიდება და მოლაპარაკებებს სხვა ობიექტებთანაც აწარმოებენ. აღსანიშნავია, რომ Vaime Spices მიმდინარე თვის ბოლოს 250 კილოგრამ პროდუქტს პოლონეთშიც გაყიდეს. Vaime Spices სუნელების ექსპორტს უკვე ახორციელებს ისრაელშიც. Gurulii ჩაი აკეთის ხელმძღვანელი დარგში არსებულ პრობლემებზე საუბრობს. Სერგო გაგუას თქმით, ქართული ჩაი ადგილობრივ ბაზარზე კონკურენციას იმპორტირებულ ჩაის ვერ უწევს, რადგან ეს კომპანიები ქსელურ მარკეტებში მონოპოლიით სარგებლობენ. მისივე განმარტებით, მცირე წარმოებებისთვის იმ ხარჯების გაწევა, რაც მაღაზიებში დახლებზე მოსახვედრად არის საჭირო, პრობლემას წარმოადგენს. მეწარმე მიიჩნევს, რომ სახელმწიფო ქართულ წარმოებებს პროდუქტის რეალიზაციაში უნდა დაეხმაროს, რათა სექტორმა განვითარება შეძლოს. აკეთი გურიაში 5 ჰექტარ პლანტა ასიას ფლობს. წარმოება ჯერჯერობით მცირეა, თუმცა როგორც ფერმერი ამბობს, ხელშეწყობის შემთხვევაში აკეთის 45 ტონა ნედლეულის გადამუშავება და 10 ტონა ხმელი პროდუქტის წარმოება შეუძლია.